გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4-ზე, რომელსაც თამარ ჩიხლაძე და ტელეკომპანია პირველის გუნდი წარმოგიდგენთ. რამდენიმე წუთის წინ გურამიშვილის გამზირზე ამ წეს საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე მაღაზიაში შევარდა. არიან დაშავებულები, სავარაუდოდ მძღოლს მუხრუჭმა უმტყოდა. ადგილზე პოლიცია მუშაობს, ჩვენი გადამღები ჯგუფი მიდის შემთხვევის ადგილზე და ჩართვას ცოტა ხანში შემოგთავაზებთ. მანამდე კი ცნობილი გახდა, რომ სულ 5 ადამიანია დაშავებული, მათ შორის არის ერთი მცირეწლოვანი, რომელიც ამ დროისთვის იაშვილის საავადმყოფოშია გადაყვანილი, 2 ზრდასრული კი მერვე საავადმყოფოში მკურნალობს. ჩვენ ველოდებით დეტალების დაზუსტებას ჯერჯერობით შეგვიძლია გვაჩვენოთ მხოლოდ ფოტოები, რა ხდება გურამიშვილის გამზირზე ამ წუთებში, რამდენად მძიმეა დაზიანება, ვიდეო კადრებს და ჩართვა შემთხვევის ადგილიდან ჩვენ რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ დღის ამბების გადამღები ჯგუფი მიდის შემთხვევის ადგილზე. და დღის სხვა მთავარი ახალი ამბები გაფიცვის მე-11 დღეს ჭიეთურის მაღაროელთა პროტესტი უკვე სახალხო პროტესტია. ქალაქში ამ დრომდე დაკეტილია მაღაზიები, სკოლის მოსწავლეების დიდი ნაწილი კი არ დაესწრო გაკვეთილებს. ქალაქი გაფიცულების მოთხოვნებს უერთდება და სრულად უჭერს მხარს. ამ წუთებში ჭიეთურაში ელოდებიან ეკონომიკის, განათლებისა და ჯანდაცვის მინისტრებს. სწორედ მათი ჩართულობით უნდა გაგრძელდეს მოლაპარაკება კომპანიასთან, რომელმაც დღეს საკუთარი პირობები განცხადებით გაავრცელა და თქვა, რომ ეს მაქსიმუმი არის ის გაკეთებაც ამ ეტაპზე შეიძლება. მაღაროელებს ის ხელფასის 25%-იან ზრდას თავაზობს 30%-იანის ნაცვლად და არის თუ არა მზად დათმობისთვის კომპანია მას შემდეგ, რაც სახელმწიფო ჩაერთო პროცესებში დარჩენილია თუ არა მოლაპარაკებების რესურსი. ამ კითხვებს უპასუხებს ნიკოლოზ ჩიქოვანი, მანგანეზის სპეციალური მმართველი, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ჩვენ შეგვიძლია უკვე უსმინოთ ბატონ ნიკოლოზ, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ ნიკოლოზ, პირველ რიგში თქვენი პოზიცია კიდევ ერთხელ ჩვენ ვნახეთ წერილობით გავრცელებული განცხადება, თქვენი პირობები და თქვით, რომ ეს არის მაქსიმუმი. მასობრივი პროტესტის ფონზე შეგიძლიათ ისევ ამის თქმა, თუ არის თქვათ რესურსი მოლაპარაკებისთვის და შესაძლოა ეს მაქსიმუმი სულაც არ იყოს. ყველაზე ბევრი რისი შეთავაზებაც შეგიძლიათ გაფიცულებისთვის. ეს პრობლემა უნდა გადაწყდეს, რაც შეიძლება მალე. შესაბამისად, რესურსი მოლაპარაკების, რესურსი პრობლემის გადაწყვეტის უნდა იყოს ყოველთვის ხარები და დაჟდნა გადაწყვეტონ და მიიყვანონ ეს საქმე ბოლომდე. თუმცა ხისტი იყო პოზიცია, რომ ეს მაქსიმუმია. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პოზიცია შერბილებულია და თუნდაც ხელფასზე გაგრძელებაზე მოლაპარაკების თქვენთან ახმახართ. ჩვენ გუშინ შევთავაზეთ ხელფასების მატების ცვლილების 2 ვარიანტი. ეს არის 25%-იანის და ხელფასების ეტაპობრივი მეორე ვარიანტი, მეორე წინა შემოთავაზება იყო ხელფასების 10%-იანის და საბანკო ვალების დაფარვა. თვლით, რომ მე იმდენად რამდენადაც ახლა პროტესტში სხვა ქალაქით ჩაერთო, ჩვენ ქალაქის პრობლემებიც ჩავწერეთ იმ შესასრულებელ ვალდებულებებში და ეს გავიხილეთ ჩვენ თანამშრომლებთან ერთადაც. ეს არის ეკოლოგიური პრობლემების მოგვარება, სარკინიგზო გადაზიდვაზე გადასვლა, მძიმეტონიანი მანქანების მოცილება ქალაქის ცენტრიდან, იქ მერის სერვის დასუფთავების სამსახურისთვის სპეცტექნიკის შეძენა, ყოველდღიური ჩართვა, მანქანების სარეცხები, ბევრი აქედან ეს პროცესი, ჩვენ დაწყებული გვაქვს, მშენებლობას დაწყებული გვაქვს. ამას გავაგზავნებთ და გავაგზავნებთ. ამ პირობების შესახებ იცოდნენ მაღაროელებმა და თქვენ მიიღეთ თუ არა, ამიტომ გეკითხებით, მზად თუ არა, მზად ხართ თუ არა კიდევ უფრო მეტ დათმობაზე წასასვლელად. ჩვენ უარი მივიღეთ იმ პირობებზე, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ მაღაროებს და ეს შეეხებოდა მარტო ხელფასებს, ქალაქის დასუფთავებას და ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებაზე უარს, რა თქმა უნდა, არ მივიღებდით, ეს ყველაფრის შეეხება. თუმცა ხელფასი პირველი და მთავარი მოთხოვნაა და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, ანუ თუ არ თმობთ, ესე იგი მოლაპარაკება ვერ გრძელდება, ასე ამბობენ ისინი და ამიტომ მაინტერესებს. შეიცვალა თუ არა ეს პირველად დავჯექით, დიახ. ჩვენ გუშინ პირველად დავჯექით ამ ფორმატში, მანამდე ერთი დღით ადრე მე მივედი, მათთან ვიყავი კარში და იქნას ველაპარაკე, მაგრამ ამ ფორმატში მაგისთან პირველად დავჯექით და პირველი მოლაპარაკებები გუშინ გავმართეთ. სამწუხაროა,
არ დათანხმდეთ, შეიძლება მინე ემოციური ფონია, თუმცა რესურსი არის მოლაპარაკების რესურსი და კიდევ ერთხელ ვთხოვ ჩვენ თანამშრომლებს და მოუწოდეთ რომ დავждეთ და კიდე გავიაროთ ეს ყველა საკითხი და მივიდეთ საკითხის გადაწყვეტამდე და გადავამთავროთ ეს მოლაპარაკების რესურსი არის ის ხარჯზე, მათ შორის სახელმწიფო პოლიტიკის გადახედვის ხარჯზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან 4 თემა აქვთ სულ 4 თემა აქვთ ამ ადამიანებს, ვინც აპროტესტებენ ჯორჯენ მანგანეზის საქმიანობას. ერთ-ერთი არის ხელფასების თემა, მეორე თემა ეს უკავშირდება დაზღვევის პირობებს, მესამე იყო კვების პირობები და მეოთხე ამ მანქანების, სატვირთო მანქანების გადაადგილების აკრძალვა ქალაქში. დღეს იყვნენ ჩვენი სტუმრები ეს ადამიანები და მათ გითხრეს, რომ 4-ვე თემა მათთვის არის თანაბრად მნიშვნელოვანი. თუმცა გასაგებია, რომ ხელფასზე დავა ალბათ არის მთელი ამ პროცესის ერთ-ერთი ყველაზე რთული ნაწილი. ამიტომ მაინტერესებს, თუ რესურსს ხედავთ, რის ხარჯზე ხედავთ ამ რესურსს, თუ არ განიხილავთ საერთოდ ხელფასის ცვლილების თემას. იმ მასშტაბით, იმ პროცედურობით, რაც მათ სურთ. დავიწყებ ამ პრობლემებს. ძიმეტონიან მანქანების გადაადგილებაზე ამ საკითხის მოგვარება დავიწყეთ 2 თვის ეხლა გაჩერებულები ვართ, მაგრამ ეს საკითხი გადაწყდება უახლოეს მომავალში, ანუ ქალაქში აღარ ივლის, ეს ქალაქსაც აწუხებს არამარტო ჩვენ თანამშრომლებს. კვების საკითხსაც შეეხება ჩვენ ამ პროტესტის გამო და თანამშრომლების მოთხოვნის გამო დროებით შევაჩერეთ იმ კომპანიასთან ხელშეკრულებად და გამოაცხადეთ ტენდერი, პრობლემა რომ გადაწყდება უკვე ახალი კომპანიით იქნება. დაზღვევის საკითხებს რაც შეეხება ჩვენ ყავს დაზღვეული ჩვენი თანამშრომლები, მათი შვილები 25 წლამდე შვილების ჩათვლით და ნებისმიერ საკითხს ველაპარაკეთ სადაზღვევო კომპანიას და აი საინიციატივო ჯგუფთან ერთად შევხვდებით თვითონ სადაზღვევო კომპანიასაც რომ ნებისმიერ საკითხს გავივლით და გადავწყვიტავთ რისი მოგვარებას და გადაწყვეტა შეიძლება. რაც შეეხება ხელფასებს, კიდევ ერთხელ ვიძახი, გუშინ ჩვენ ხონდა 2 წინადადება იმათაც ანუ ჩვენ თანამშრომლებსაც ხარეზეც არის ეხლა მოფიქრება, უნდა მოიფიქრონ თუმცა უარი გიქრეს არის ანუ მათ რომ მოსაფიქრებელი დრო ყოფილიყო ამ შემთხვევაში საჭირო დღეს ესეთ მასშტაბურ აქციას არ მიიღებდა არც ქალაქი არც კომპანია. სწორედ ამიტომ ვცდილობ რომ მივიყვანოთ ამ პასუხებზე. ხელფასის თემას განიხილავთ თუ არა? ექვემდებარება ეს 25%-იანი მატება განხილვას თუ არა? ჩვენ კი ბატონო, მაგას ვიძახი, ანუ პირველი საკითხი, რაც შეეხება ქალაქის პრობლემებს, რაიონის პრობლემებს, ამაზე შევთავაზეთ, ამას ვაკეთებ, ხო? კი ბატონო, აი ხელფასი არის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ხელფასებს, ზუსტად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და მე ვთვლი და თვითონ ვთვლი, რომ ეს არის პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც აწუხებს ჩვენ თანამშრომლებს. არის მოლაპარაკება არ დასრულებულა, რესურსი მოლაპარაკების გვაქვს და უნდა დავждეთ და კიდე მესამე ვარიანტი მოვიფიქროთ ახლა. გასაგებია, ანუ შესაძლოა იყოს მესამე ვარიანტიც. დიახ, ესვე უნდა გადავწყვეტოთ. გასაგებია. აქვე მაინტერესებს თქვენ საუბრობდით სასამართლო დავაზე და ამბობდით რომ ეს გაფიცვა არის უკანონო. ძალაში არის ჯორჯენ მანგანეზის ეს პოზიცია რომ შესაძლოა სასამართლოში წახვიდეთ იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვისთანაც მოლაპარაკებას გეგმავთ. არის საკითხები, ეგ საკითხები არის იურიდიული საკითხები, თუმცა დღეს ჩვენ დღემდე ამ წუთამდე ჩვენ არც ერთი იურიდიული ნაბიჯი არ გაგვიგავს, სასამართლოში არ შევსულვართ და ანუ მათ წინააღმდეგ საჩელი არ შეგვიგანებთ. თუმცა იტოვებთ ამას როგორც ბერკეტს, ამიტომ მკითხეთ, გამორიცხავთ თუ არა რამე არ შეცვლილა, იმიტომ რომ თავიდან კიდევ ერთხელ კომპანიის პოზიცია იყო ხისტი. კი ბატონო, ბერკეტს ერთადერთს მე ჩემთვის ვიტოვებ, ეს არის მოლაპარაკება. ამაზე სწორი, კარგი გზა არ არსებობს. ანუ სხვა ბერკეტებს მე არ ვიყენებ და ქმედებაც ქმედებიდან ჩან ჩვენ არაფერი ჯერ ამ წუთამდე არაფერი არ შეგვიტანა. ერთადერთი ბერკეტი და ერთ-ერთი გზა ეს არის მოლაპარაკება და მაგითასთან დაიწყო. მაშინ კიდევ წარსულის ერთ განცხადებაზეც კითხავთ, დღესაც მიიჩნევთ რომ ეს პროტესტი უკავშირდება შუალედურ არჩევნებს და ამას ვინმე მართავდა. აი სახალხო პროტესტის ნახვის შემდეგაც დაინახეთ აქ გარეძალა ან პოლიტიკური მოტივი თუ აქაც შეიცვალა თქვენი პოზიცია. თქვენი ტელევიზია იყო იმ შეხვედრაზე, მე წარმოდგენა მქონდა, თუმცა თეატრში, ჭიათურის თეატრში როცა შევხვდით ჩვენ თანამშრომლებს და ძალიან ბევრი თანამშრომელი იყო, მე იქვე დავაფიქსირე, ეს ჩემი აზრი, რომ მე თავიდან მქონდა ეს, რადგან არჩევნების წინა პერიოდი იყო, თუმცა იქვე ვნახე, რომ ეს არ არის და ეს არის თანამშრომლები. ანუ შეცდომა იყო ამ განცხადებაში, კი ბატონო. ნიშანი აქ არ არის.
კი ბატონო, გასაგებია, რას ცვლის სახელმწიფოს ჩართულობა ამ პროცესში? სამი მინისტრი უნდა ჩამოვიდეს, რომელიც დაგეხმარებათ ამ მოლაპარაკების წარმოებაში, თუმცა თვითონ ამ მინისტრებისგანაც წინასწარ იყო განცხადებები, რომ იგივე ხელფასი მაინც არის დამსაქმებელსა და დასაქმებულებს შორის დავის საგანი. აი, სახელმწიფოს ჩართულობამ რა შეცვალა თქვენთვის, როგორც დამსაქმებლისთვის? მოდით შევხვდებით, ჩვენ შევიდრიბეთ, ამაზე მეც ახლა ვერ გიპასუხებ, შევხვდებით და შემდეგ შეხვედრის მერე გავაკეთებთ განცხადებას ან ჩაგეთქვით. თუმცა რა არგუმენტები გაქვთ სახელმწიფოსთვის სათქმელი და აი რა იქნება თქვენი პოზიცია, როცა ვთქვათ შუამავალი იქნება უკვე სახელმწიფო? კიდევ გეუბნებით, მოდით რაც შევხვდეთ, დაველოდოთ, გავუძოთ მოვლენებს, შევხვდებით სახელმწიფო მინისტრებს და მერე გადავწყვეტოთ, მერე გავაკეთებთ განცხადებას. რას აპირებს კომპანია იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ამ ადამიანების პირობები, გულისხმობ შრომით უსაფრთხოებას, რადგან არის გარკვეული კვლევები არასამთავრობო ორგანიზაციებიც ამბობენ, რომ მათ შორის შრომითი უსაფრთხოების კუთხით მაღაროებში არ არის იდეალური სიტუაცია და ბუნებრივია ადამიანები არ იფიცებიან იდეალური სიტუაციის პირობებში. რა პრობლემებს აღიარებთ ამ ნაწილში? რამდენიმე აღიარება მოვისმინეთ თქვენგან. იდეალური არ არის, იდეალური მგონი არსად არ არის, მაგრამ რაც შეეხება შრომის უსაფრთხოება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, თქვენ მეორე კითხვას გადადიხართ, ჯერ პირველზე არ მიპასუხეთ. კი ბატონო. შრომის უსაფრთხოებას რაც შეეხება, ჩვენ გავაძლიერეთ ეს შარშანჯერ კიდე შრომის უსაფრთხოების სამსახური, იმიტომ რომ უნიშნელოვანესი მიმართულება ეს ჩვენი თანამშრომლების შრომის უსაფრთხოება, გვაქვს პრაქტიკულად ყოველდღიური რევიზიები მაღაროებში, სამუშაო ადგილებზე, გვაქვს ხარვეზები, იყო შემთხვევა, სადღაც და მივეცი უფლება შრომის უსაფრთხოების სამსახურს, იმ შემთხვევაში თუ ხედავს საფრთხეს, რომელმაც შეიძლება საფრთხე შეუქმნას თანამშრომლებს, ის უბანი გააჩეროს და იყო ეგეთი შემთხვევა, სანამ არ გამოსწორდა ცოტა ხნის წინ ის ხარვეზი, რაც იყო შრომის უსაფრთხოების სამსახურმა გააჩერა. გამოსწორეს, ასე რომ შრომის უსაფრთხოება უმნიშვნელოვანესია და რა თქმა უნდა ეს დიდი ხანია ჩვენ ამას ვაკონტროლებთ და ამას გავაკეთებთ. რაც შეეხება მეორე თემას, პირობებს. თქვათ შეიძლება მუშაობდნენ უსაფრთხოდ, მაგრამ რა პირობებში მუშაობენ? აი ეს გაფიცვის პროტესტი, რაზეც იყო საუბარი, გაფიცვის თემა ეხებოდათ იმ ადამიანებს, რომლებიც დღეში 12 საათი და 15 დღის განმავლობაში გადაბმულად სახლში წასვლის გარეშე მუშაობს. აი ასეთ მძიმე პირობებში, მძიმე გრაფიკით მუშაობის დროს, რას გვეტყვით პირობებზე, რომელიც არის ადგილზე მაღაროებში? შეიძლება ესე ცალმხრივად, კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ორი ტიპის მუშაობა, ერთ არის ეს 12 საათიანი, ასე ვთქვათ, ვახტური და მეორე არის ცვლებში მუშაობა. მე მათთან შეხვედრაზეც გავაცხადე, რომ თუ იქნება მოთხოვნა, რომ გავაოქმოთ ეს ვახტური რეჟიმი, მუშაობის პრინციპი, იმ წუთშივე გავაოქმებთ. თუმცა ბევრი მაგრამ თulis რომ მათ ურჩევნიათ ესეთი პრინციპით მუშაობა, ანუ თვეში 15 დღე მუშაობა და 15 დღე დასვენება, ვიდრე ყოველდღიური ცვლებში მუშაობა. ანუ ესე არ არის ცალკეულად საკითხი, რომ ეს არ უნდა. არის დიდი ნაწილი, რომელსაც უნდა. ამ საკითხსაც მაგათთან ერთად მოვაგვარეთ, როგორც მოუნდება უმრავლესობას, ან შეიძლება ვისაც არ მოუნდება გადავანაწილებთ სხვაგან, ვისაც მოუნდება აქ იმუშაოთ. ჩვენ კომუნიკაცია არ გაგვიწყვეტია და გავაკეთეთ თანამშრომლებთან ერთად. დიდი მადლობა ნიკოლოზ ჩიქოვანს, ჯორჯიან მანგანუზის სპეციალურ მმართველს, რომელიც პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. მოვისმინეთ რამდენიმე საინტერესო დეტალი. კომპანია აღარ მიიჩნევს პოლიტიკურად მართულად ამ პროცესებს და ამბობს, რომ მოლაპარაკებაზე შესაძლოა მან განიხილოს მესამე ვარიანტი და ეს შეეხება სავარაუდოდ სწორედ ხელფასების მატებას, რადგან ეს არის მთავარი საკითხი და მთავარი სადავო თემა გაფიცულებსა და კომპანიას შორის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მინისტრები ჩავლენ წუთი-წუთზე ქალაქში და ჩვენ მოვლენების განვითარების შესაბამისად დაუბრუნდებით კვლავ ჭიათურას გადაცემის მეორე ნაწილში კი უშუალოდ მაღაროელებს დაუთმობთ კვლავ საეთერო დროს და მოვისმენთ მათი პროტესტის დეტალებს, რას ელოდებიან ისინი მიმდინარე მოლაპარაკებებიდან. ახლა კი ეთერს განვაგრძობთ დღის სხვა მთავარი ამბით.
ხორავას ქუჩის საქმეზე მსჯავრდებული ორი არასრულწლოვანის საქმეზე გადაწყვეტილება შესაძლოა დღეს გამოცხადდეს. თბილისის სააპელაციო სასამართლოში მსჯავრდებულები საბოლოო სიტყვას წარმოთქვამენ. ამის შემდეგ მოსამართლეთა პალატის წევრები გადაწყვეტილების მისაღებად სათათბიროდ გავლენ. სხდომა 1 საათში დაიწყება. პირველი ინსტანციის განაჩენით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გბ ერთ-ერთი არასრულწლოვანი არის დამნაშავედ ცნობილი ლევან დადუნაშვილის განზრახ მკვლელობაში და მას 10 წლით და 6 თვით პატიმრობა აქვს მისჯილი. გჯ კი მსჯავრდებულია დავით სარალიძის დამამძიმებელ გარემოებაში მკვლელობის მცდელობისთვის მას 9 წლით და 9 თვით აქვს პატიმრობა მისჯილი და შესაბამისად ამ განაჩენის მიხედვით ჩვენ არ ვიცით ვინ მოკლა დავით სარალიძე. განაჩენის აპელაციო სასამართლოში გაასაჩივრეს როგორც ბრალდების, ისე დაცვის მხარეებმა. სასამართლო პროცესის გამართვამდე ვიდეო მიმართვა გაავრცელა მოკლული დათო სარალიძის და მარიამ სარალიძემ. ვითხოვ რომ აღსრულდეს სამართალი, რადგან არ მინდა სხვებსაც დაემართოს ის, რაც ჩემს ოჯახს დაემართა, ამბობს ის. რეალურად რთულია გაგება ის, რომ ანუ როდესაც უყურებს სხვა ოჯახს რა სამართება შეიძლება უთანაგზნო, მაგრამ ბოლომდე ვერასდროს ვერ გაიგებ რა მხელთკევილი ეს მათთვის. ვითხოვ რომ რეალურად სამართალი აღსრულდეს, იმიტომ რომ არ მინდა რომ სხვებსაც დაემართათ ესეთი რაღაცა, რაც ჩემ ოჯახს დაემართა. თუ სამართალი არ აღსრულდება და მკვლელებს არ დარჩიან, საქართველოში გაჩნდება იმის გრძნობა, რომ ყველა დაუცველია. არ არის აქ საუბარი მხოლოდ ახალგაზრდებზე, ამაზე აქ არის საუბარი უკვე დიდ თავაზე, უფრო პატარებზე, ჩვენ სტოლებზე, მოზარდებზე, იმიტომ რომ ანუ საქართველოს მენტალიტეტი ისე ჩამოუყალიბდება უკვე, რომ არასდროს არავინ არ დაიშჩება. იმიტომ მოგმართოთ მთელ საქართველოს, ჩემს თანაწყალებს თუ ჩემზე უფროსებს. რეალურად ეს არ არის მხოლოდ ჩემი ოჯახის პრობლემა, ეს არის მთელი საქართველოს პრობლემა. არა, ჩემი ძმა გარდაიცვალა, უკვე ამას ვეღარ დავაბრუნებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ყველაფერი იმისთვის კეთდება, რომ თქვენმა ოჯახმა არ გაიცადოს იგივე ტკივილი, რაც ჩვენ გავიცადეთ. კიდევ არ მოკდნენ ის ახალგაზრდები, ვინებიც დარჩნენ, ანუ ჩვენია მომავალი და ჩვენ უნდა გავაძლიეროთ საქართველო და რეალურად ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის ყველაფერი, რაც აქამდე ვერ გააკეთეს. ხორავას ქუჩაზე მოზარდების მკვლელობასთან დაკავშირებით კითხვები ამოწურული არ არის სახალხო დამცველისთვისაც. ნინო ლომჯარია გამოძიებას სამოხელეო ნაწილშიც ითხოვს. ამ საკითხზე მან დღეს პარლამენტში დეპუტატ სერგო რატიანის კითხვის საპასუხოდ განაცხადა. ლომჯარიამ არ იცის რა ეტაპზეა გამოძიება ამ მიმართულებით, რადგან სახალხო დამცველს ამ მასალებზე წვდომა შეეზღუდა. გარკვეული პერიოდი ჩვენ ნამდვილად გვქონდა სრული წვდომა ხორავას ქუჩის საქმის გამოძიებაზე შინაგან საქმეთა სამინისტროში, როგორც დასრულებულ მასალებზე, რაც ისედაც გვაქვს, ასევე მიმდინარე საგამოძიებო მასალებზე, თუმცა გარკვეული პერიოდის შემდეგ სამწუხაროდ მათზე წვდომა ისევ შეგვეზღუდა. სამწუხაროა ის, რომ მთავარი ძირითადი გამოძიების დროს შეცდომები იყო დაშვებული. მათი ხასიათი გარკვეულწილად ნამდვილად აჩენს დასაბუთებულ ეჭვებს და ვარაუდს, რომ შეიძლება ეს იყო განზრახ მიმართული ქმედებები იმისთვის, რომ ყველა მონაწილე სათანადოდ არ ყოფილიყო გამოვლენილი. ამიტომ ვითხოვთ ჩვენ გამოძიებას სამოხელეო დანაშაულის მიმართულებით, განაცხადა ლომჯარიამ. სააპელაციო სასამართლოს შენობის წინ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო აქტივისტების სოლიდარობის აქციაც იმართება ამ წუთებში მოთხოვნით აღასრულეს სამართალი. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ზაზა სარალიძის ადვოკატს ნესტან ლონდარიძეს, მასაც აცვიეს მაისური, როგორც ხედავთ, აღასრულეს სამართალი ამ მოთხოვნით და სულ რამდენიმე წუთში დაიწყება უშუალოდ პროცესი, სადაც ბოლოს სიტყვას მოვისმენთ. მსჯავრდებულების გესმით ნესტან ჩვენი. ნესტან ლონდარიძე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ორი მსჯავრდებულის საბოლოო სიტყვის შემდეგ სასამართლო გავა გადაწყვეტილების გამოსატანად და ვნახავთ დაემთხვევა თუ არა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის პოზიცია პირველი ინსტანციის მოსამართლის ეკა არეშიძის გადაწყვეტილებას, რომელიც გაასაჩივრა როგორც დაცვის მხარემ, ასევე პროკურატურამ. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საქმეში არის ორი მსჯავრდებული, თუმცა არ არსებობს პასუხი კითხვაზე, ვინ მოკლა დავით სარალიძე და ჩვენ რამდენიმე წუთში სწორედ ამ თემით განვაგრძობთ გადაწყვეტილებას. კიდევ ერთხელ ვიტყვი სახალხო დამცველის მოხსენება დღეს პარლამენტში და ერთ-ერთი აქტუალური თემა და კითხვები დეპუტატების ბუნებრივია ეხებოდა ამ საქმის გამოძიებას და ნინო ლომჯარიამ ერთგვარი მინიშნება გააკეთა ამ საქმის ყველაზე საინტერესო ნაწილზე, სამოხელეო დანაშაულზე. ორი მსჯავრდებული ყავს ჯერჯერობით ამ საქმეს. პირველი ლევან დადუნაშვილის მკვლელობისთვის იხდის სასჯელს, მეორე კი დავით სარალიძის მკვლელობის მცდელობისთვის. ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით სააპელაციო სასამართლოს და ეზოს, სადაც იმართება აქცია, სადაც არასამთავრობო სექტორი არის მისული და სადაც შეკრებილები არიან ასევე
მხარდამჭერები ზაზას არალიძის, თავად ზაზას არალიძე, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ჯერჯერობით არ მისულა ადგილზე. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ველოდებით კიდევ ერთ ჩართვას გურამიშვილის გამზირიდან, სადაც ამწე შევარდა საცხოვრებელ კორპუსში და დაზიანდა პირველი სართული, სადაც მაღაზია, არიან დაშავებულები, 5 ადამიანი დაშავდა, მათ შორის ერთი არასრულწლოვანი, მცირეწლოვანი, რომელიც ზიაშვილის ბავშვთა საავადმყოფოშია გადაყვანილი, ხოლო დანარჩენი პაციენტები მერვე საავადმყოფოში მკურნალობენ. ჩვენ ცოტა ხანში შემოგთავაზებთ ჩართვას ასევე ამ ადგილიდან. ადგილზე მობილიზებული იყო სასწრაფო დახმარება, პატრული და სავარაუდოდ პირველადი ვერსიით მძღოლს უმტყუნა მუხრუჭმა და ხედავთ ამ კადრებს რა ხდებოდა გურამიშვილის გამზირზე ცოტა ხნის წინ. უკვე მეუბნებიან, რომ ჩვენ შეგვიძლია დაუბრუნდეთ სააპელაციო სასამართლოს ხორავას ქუჩის საქმეს და ხაზზეა ზაზას არალიძის ადვოკატი ნესტან ლონდარიძე. ნესტან, მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. პირველ რიგში გითხარით აქციის შესახებ, რომლის მაისურიც გაცვიათ დღეს აღასრულეს სამართალი. ამ შემთხვევაში გეკითხებით არა როგორც ადვოკატს, არამედ მოქალაქეს აქტივისტს, რომელიც თქვათ ამ აქციის მონაწილეა. და შემდეგ ვისაუბროთ უკვე დღევანდელ მოთხოვნაზე და საქმის დეტალებზე. მოგესალმებით. პირველ რიგში გვინდა აღვნიშნოთ, რომ დღეს სრულდება სასამართლო განხილვები ხორავას ქუჩაზე მოკლული ორი არასრულწლოვანი საქმესთან დაკავშირებით და შესაძლებელია დღესვე ვიხილოთ განაჩენი. სწორედ ამიტომ ჩვენ ვანიჭებთ ძალიან დიდ მნიშვნელობას ამ განაჩენს და ვამბობთ, რომ დღეს მხოლოდ სასამართლოს აქვს შესაძლებლობა და უფლებამოსილება მიუთითოს პროკურატურას გადადგან ქმედითი ნაბიჯები აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაცია და სამოქალაქო სექტორი დღეს ვართ აქ და მოუწოდებთ სლოგანით აღასრულონ სამართალი აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. ვინაიდან ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას, რომ არასრულწლოვანს, რომელსაც 12 ჭრილობა ჰქონდა და სწორედ ეს არის ჩვენ მაისურებზე გამოსახული, არ დარჩეს უცნობი, ვინ იყო საქმეში ძირითადი დამნაშავე. რა ნაბიჯები უნდა გადადგას პროკურატურამ, ანუ რა ტიპის განაჩენს ელოდებით სააპელაციო სასამართლოსგან? პრინციპში პირველმა ინსტანციამ თქვა თავისი სათქმელი და თქვა ის, რომ ამ საქმეში, გამოძიებულ საქმეში არ ჩანს დავით არალიძის მკვლელი. ეს ნაწილი ალბათ მიგაჩნიათ, რომ უნდა დარჩეს უცვლელად, ანუ რა ტიპის განაჩენს ელოდებით დღეს? რაც იქნება თქვენთვის მისაღები. ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში, რომ როგორც პროკურატურა, ასევე საგამოძიებო ორგანოები დღესაც კი არიან არაადეკვატურები ამ საქმესთან დაკავშირებით და ჩვენ ვხედავთ, რომ სააპელაციო სასამართლოში პროკურატურა მთელი ძალით ცდილობს გაიტანოს პირვანდელი ბრალდება, რაც შედეგს მოგცემთ იმას, რომ შემდეგ ნაბიჯების გადადგმისაგან უკვე აღარ იქნებიან ვალდებული და მივიღებთ იგივე სურათს, რომ ძალაში დარჩება მათი ბრალდება. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თუ გადავხედავთ რა ქმედებები ხორციელდება გამოყოფილ საქმესთან დაკავშირებით. ამ ხრივაც არანაირი ქმედითი ნაბიჯი არ გადადგმულა, მხოლოდ ვიხილეთ ის, რომ დღეს მსჯავრდებული არის დღ, თუმცა ის დანაშაული, რასაც მას ედავებიან, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კიდევ არაერთი არასრულწლოვნის ჩვენებაში შეიმჩნევა და ძირითადად აღნიშნული გარემოება ფიქსირდება სწორედ იმ მოწმესთან დაკავშირებით, რომელიც პროკურატურამ ოქროს მოწმედ მოიხსენია და ძირითად ბრალდებას აყრდნობს იმ მოწმეს, რომლის ჩვენებაშიც არის არაერთი ურთიერთსაწინააღმდეგო და გამომრიცხავი გარემოება. უფრო მეტიც, ამ არასრულწლოვნის მიერ მიცემული ყველა ჩვენება ეწინააღმდეგება ერთმანეთს. სწორედ ამის გამო პროკურატურამ ბრალდება წაუყენა და დღეს უკვე საპროცესო შეთანხმება მასთან გაფორმებული, რომელსაც ედავებიან სწორედ ამ მოწმეზე ზემოქმედებას. სწორედ ეს ნაბიჯი გადაიდგა იმასთან დაკავშირებით, რომ გაამართლონ მოწვის მიერ მიცემული ურთიერთგამომრიცხავი ჩვენებები. თუმცა თუ დაუბრუნდებით იმას, თუ რა ჩვენება მისცა მან სააპელაციო სასამართლოში, კიდევ ერთხელ ვიხილავთ, რომ ეს ჩვენებაც კი ყველა მხრივ ეწინააღმდეგება მის მიერ მიცემულ ჩვენებას. საუბრობთ, რადგან ეს რწმენია ჩვენ ვამბობთ ხოლმე მის სახელს. დიახ, ეს საუბარია.
დიახ, ეს საუბარია მიხეილ კალანდიასთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სააპელაციო სასამართლომაც ისევე როგორც გადადგა ეს ნაბიჯი საქალაქო სასამართლომ და მოუწოდა პროკურატურას, რომ მან სრულად გამოუძებელი საქმე გადასცა სასამართლომ, დღეს იგივე ნაბიჯი გადადგა სააპელაციო სასამართლომ და იძულებული გახდეს საგამოძიებო ორგანოები გადადგან ქმედითი ნაბიჯები საქმესთან მიმართებაში. ერთის მხრივ თითქოს ჩვენ ვხედავთ თანამშრომლობის სურვილს დრო და დრო შეხვედრებს ზაზა სარალიძესთან, თუმცა მეორეს მხრივ არის ეს საჩივარი სააპელაციო სასამართლოში, სადაც თქვენც თქვით, რომ პროკურატურა ითხოვს თავისი პირველადი ვერსიის დამტკიცებას. აი, რას გეუბნებათ ეს წინააღმდეგობა, რის იმედს გაძლევთ დღეს, რამდენიმე საათში უნდა დაიწყოს პროცესი? ძალიან სამწუხაროა, მაგრამ კანონმდებლობით დაზარალებული მხარეს არ აქვს დიდი შესაძლებლობები სასამართლოსთან მიმართებაში. ჩვენ შეზღუდული ვართ სიტყვის წარმოთქმისა თუ გარკვეული საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობის მიღებისაგან. სწორედ ამიტომ ჩვენ დღემდე გამოვიყენეთ ყველა შესაძლებლობა, რაც კი ჩვენს ხელთ არსებული იყო, რომ საქმეზე მოგვეხდინა გავლენა იმ კუთხით, რომ ხელი შეგვეწყოს სიმართლის დადგენისათვის. სწორედ ამას ემსახურებოდა ის შეხვედრები, რაც დღემდე იყო. და ნამდვილად არ გსურდა, რომ ჩვენ ეს გარემოება დაძაბულობამდე მისულიყო. თუმცა დღეს ჩვენ იგივე გარემოება გვაქვს, პროკურატურა მთელი ძალით ცდილობს დაამტკიცოს პირვანდელი ბრალდება სასამართლოში. დღეს სახალხო თუმცა კიდევ ერთი გარემოებას მინდა გაუსვა ხაზი, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვიხილავდით იმ მტკიცებულებებს, რომ მე როგორც ადვოკატი და თავად ზაზა სარალიძეს დარწმუნდებოდა პროკურატურის ბრალდებაში, ნამდვილად არ არის ჩვენი ინტერესი იმაში, რომ ვინმეს ავაცდილოთ სასჯელი და ვინმეს განზრახ დაუნძიმოთ ეს სასჯელი. ჩვენი მიზანი ეს არის სიმართლის დადგენა, თუ რამ გამოიწვია, რომ დილით ძალიან მშვიდად გაშვებული ბავშვი სკოლაში 12 ჭრილობით გარდაიცვალა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მტკიცებულებები ამაში ნამდვილად არ გვარწმუნებს. პირიქით მივიღეთ უსუსური მტკიცებულებები, რომლითაც პროკურატურამ ეცადა თავისი ბრალდება წარადგინა სასამართლოში. ნესტან სახალხო დამცველი იყო დღეს პარლამენტში და მან თქვა, რომ ამ საქმის ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის სამოხელეო დანაშაული და თქვა, რომ მას გარკვეულად შეზღუდული აქვს წვდომა ამ მასალებზე, რა ხდება ამ მიმართულებით. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია სამოხელეო დანაშაული, თქვა უფლებამოსილების გადაჭარბება, სად იკვეთება და მიდის თუ არა რეალური გამოძიება ამ მიმართულებით? ძალიან სამწუხაროა, მაგრამ არანაირი ინფორმაცია ჩვენ ამ საქმესთან მიმართებაში არ გვაქვს. გვაქვს მხოლოდ ის ინფორმაცია, რასაც საზოგადოება ფლობს, რომ ამხრივ მიმდინარეობს გამოძიება. თუმცა დღემდე არანაირი არც ერთი რეკომენდაცია, რომელსაც თუნდაც საგამოძიებო კომისია გასცემდა, ნამდვილად არ არის შესრულებული და ის თანამდებობის პირები, რომლებსაც ნამდვილად მიუძღვის ძალიან დიდი წილი ამ საქმის დღემდე ამ მდგომარეობამდე მოყვანაზე, აგრძელებენ თავიანთ სამსახურებრივ მოვალეობას. სწორედ ამიტომ თუნდაც ის ფაქტი, რომ მირზასუბელიანის გავლენა არ არის სრულყოფილად შესწავლილი, რა გავლენა მოახდინა მას საქმესთან მიმართებაში, უფრო მეტიც ჩვენ ვიხილავთ ფარული ჩანაწერი სასჯელახსვლების დაწესებულებიდან და დღეს ვხედავთ, რომ სწორედ ის ვარაუდი სრულდება, რომელიც მან გამოთქვა მის მიმართ წარდგენილ დანაშაულთან დაკისრებულ სასჯელთან მიმართებაში. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ერთ წელიწადში გამოსვლას გულისხმობთ, ხომ როგორც მივხვდით? ერთ წელიწადში საპატიმროს დატოვებას. როგორც თავად მირზასუბელიანმა დაანონსა, მან ერთ წელიწადში უნდა დატოვოს და რამდენიმე დღეში ჩვენ უკვე ვიხილავთ მირზასუბელიანს სასჯელის დაწესებულების გარეშე. ნესტან, თქვენი სამართლებრივი სტრატეგია რა არის იმ შემთხვევაში, თუ დღეს არ დადგა ის განაჩენი, რაც გსურთ რომ იყოს? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სამწუხარო დაზარალებული მხარეს არა გვაქვს ბერკეტი, არ წარმოადგენს მხარეს საქმეში, რაც შესაძლებლობას გვართმევს მივიღოთ მონაწილეობა და გადავწყვიტოთ საქმის შემდგომი წარმოება. უფრო მეტიც საგამოძიებო ორგანოები, კერძოდ პროკურატურა წარმოადგენს დაზარალებულს და ამ შემთხვევაში უკვე ძალიან დიდი რუსკული შეიქმნა პროკურატურასა და დაზარალებული მხარეს შორის. იგი წარადგენს იმ პოზიციას, რასაც არ ეთანხმება დაზარალებული მხარე. სწორედ ამიტომ ჩვენი შემდგომი სტრატეგია ეფუძნება უკვე საქმის გასაჩივრებას ქვეყნის გარეთ, კერძოდ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. დიახ, სწორედ ეს მაინტერესებდა და ბოლოს მაინტერესებს, სად არის თავად ზაზა სარალიძე დაესწრება თუ არა ის პროცესი, ან იქნება თუ არა აქციაზე, სადაც თქვენ. დიახ, დღეს ბატონი ზაზა სარალიძე იმყოფება აქციაზე და დაესწრება სასამართლო განხილვას.
დიდი მადლობა ნესტან ლონდარიძეს. ნახოთ როგორ დასრულდება დღევანდელი პროცესი და რა გადაწყვეტილებას გამოიტანს უკვე სააპელაციო სასამართლოს დატოვებს თუ არა ის ძალაში პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას. ამ თემას განაგრძობს უკვე დღის ამბები. ჩვენ კი კვლავ ვუბრუნდებით გურამიშვილის გამზირს, სადაც როგორც უკვე გითხარით, ამ წეშევარდა საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე მდებარე მაღაზიაში და შემთხვევის ადგილიდან ანა ახალაია ჩაგვერთვება, ის გვეტყვის მეტ დეტალს. ანა, გისმენთ. თამარ, ეხლა ჩვენ ვმყოფებით გურამიშვილის გამზირზე და თქვენ ჩემს უკან კადრში ხედავთ, ეს არის სუფთა სახლის ობიექტი, მაღაზია, რომლის მარცხენა მხარე და ვიტრინაც არის დაზიანებული, ვინაიდან კადრში ხედავთ, რომ აი სწორედ ეს მანქანა, ეგრეთ წოდებული ამწეკალათა, რომელიც ძირითადად გარე ფასადურ სამუშაოებს ასრულებს, სწორედ ამ მანქანამ პირველადი ვერსიით ვერ მოახერხა დამუხრუჭება და სწორედ აქედან გამომდინარე ის იძულებული გახდა, რომ ამ ვიტრინაში შევარდნილიყო. ჩვენ როგორც აქ მყოფი ადამიანები გვეუბნებიან, ჯერ ეს ავტომანქანა დაეჯახა აქ მდგომ უფრო მსუბუქ ავტომობილს, რის შემდეგაც უკვე მან საჭე მოაბრუნა მარჯვენა მხარეს და როგორც უკვე აღნიშნე, ვერ მოახერხა მან დამუხრუჭება და დადგა ის შედეგი, რასაც თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში კადრში ხედავთ. რაც შეეხება სუფთა სახლის პერსონალს, როგორც გვაქვს ინფორმაცია, პერსონალთან დაკავშირებით უშუალოდ პერსონალი არ დაშავებულა, თუმცა იყვნენ შემთხვევის დროს ადამიანები ამ სუფთა სახლის ობიექტში და ისინი დაშავდნენ. უფრო მეტ ინფორმაციას მე რამდენიმე წუთში მოგაგდეთ უშუალოდ თვითმხილველისგან, რაც შეეხება ახლა არსებულ ვითარებას. თქვენ როგორც ხედავთ, ობიექტზე არიან პოლიციელები, სამართალდამცველები, ჯერ თანამშრომლებით შიგნით იმყოფებიან, მათ არ დაუტოვებიათ ეს ტერიტორია, სავარაუდოდ მათგან ახლა სამართალდამცველები ბუნებრივია იღებენ ჩვენებებს. ეხლა მე კი შევეცდები აქ მყოფ და ირგვლივ სხვა ობიექტებზე მომუშავე ადამიანებს გავესაუბრო პირდაპირ ეთერში. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვართ. რომ მოგვიყვეთ, თქვენ რა დაინახეთ უშუალოდ, რამდენი ხნის წინ მოხდა შემთხვევა და დაშავებულებთან დაკავშირებით რომ მოგვაწოდოთ ინფორმაციად, ვინმეს გადაყვანა თუ გახდა საჭირო სამედიცინო დაწესებულება? 1 საათნახევრის წინ დაახლოებით შიგნით ვიყავით, ტორმოზების ხმა გავიგეთ, მძაფრი, მერე შეჯახება, მერე მეორე დიდი შეჯახება, რომ გამოვედით უკვე შევარდნილი იყო სუფთა სახლის იქ კედელში და ბიჭი ეგდო აქ ჩვენთან ახლოს რო გავედი იქით კიდე ქალბატონი იყო საბურავის ფეხთან ჩაკეცილი, მე მგონი ორივე ფეხი მოტეხილი ქონდა. იქით კიდევ ქალბატონი იყო, თოთო დაახლოებით 2-3 თვის ბავშვი ეკავა ხელში სისხლიანი, მაგრამ მე მგონი რომ კარგად არის ბავშვი, არაფერი დაშავებია და მეორე ბავშვი ახლა კიდე დაახლოებით 3 წლის პანიკაში იყო ბავშვი, ტიროდა, დედამ უთხრა ნუ გეშინია ცოცხალიაო და მერე სასწრაფო მოვიდა და პირველი ის ბავშვი დაახლოებით 2 წუთში მოვიდა სასწრაფო და ჯამში რამდენი ადამიანი დაშავდა თქვენ? 4 ადამიანი და მძიმე დაზიანებები ჰქონდათ მათ პირველადი შეხედვით? იმიტომ რომ ბიჭი ხოხვით აქეთ გამოვიდა, ერთ ფეხზე ჰქონდა სისხლიანი ფეხი ჰქონდა, ღია მოტეხილობა ფეხის თითის და ტერფის და მერე რო გასინჯეს, სასწრაფო რომ მოვიდა, მგონი მეორე ფეხიც მოტეხილი ჰქონდა. უფრო აი ეს იყო დაზარალებული ძალიან. ისე თქვენ რას ფიქრობთ? პირველად ვერსია არის რომ მუხრუჭები ვერ დაიმორჩილაო. იმიტომ რომ მაგაიგეთ ძლიერი ხმა იყო მუხრუჭების, იმიტომ გამოვარდით გარეთ და ერთი დარტყმა იყო რომ პატარა მანქანას დაეჯახა და მერე აქეთ მოატრიალა და მერე უკვე აქეთ უფრო მუხრუჭი ალბათ. მანქანის მწვერვალიც დაშავა. არ ვიცით. უკან ის ბაგაჟნიკიც იყო შეჯეჭილი და არ გვინახია ის. ჩვენ უფრო ყურადღება გქონდა აქეთ. ესენი აქ გარეთ იდგნენ ტროტუარზე. თანამშრომლები ისევ ობიექტზე არიან, ხომ მათ არ დაუყოვნებლივ? დიახ, თანამშრომლები ობიექტზე არიან. უფრო დაეჯახა, სადაც აი ბანკომატი იყო, საქართველოს ბანკის ბანკომატი. და შიგნით არ შევარდნილა მანქანა. ნუ ნაწილობრივ ცოტა. გარდაცვლილი არავინ არ არის გარდაცვლილი. დიდი მადლობა. თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით თვითმხილველების განცხადებებს, როგორც უკვე აღნიშნეთ და როგორც თქვენ კადრშიც ხედავთ, ამ წუთებში ადგილზე მუშაობენ სამართალდამცველები, ექსპერტ კრიმინალისტები. ეს მანქანა ამწეკალათაც ამ დროისთვის იმყოფება აქ, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ სავარაუდოდ მას უკვე გადაიყვანენ ავტოსადგომზე, რაც შეეხება სამართალდამცველებს. ძირითადად პრაქტიკიდან გამომდინარე ისინი მედიასთან განმარტებებს არ აკეთებენ, თუმცა ბატონო, გკითხავთ, რამდენად უსაფრთხოა იმ ადამიანების შიგნით ყოფნა ახლა, ვინც არიან თანამშრომლები? უსაფრთხოა მათ? მუშაობა გვაქვს.
ბატონო, მარჯვენა მხარე არის დაზიანებული, ნახეთ ობიექტის. პრესცენტრს მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესცენტრს. რამდენი ადამიანი დაშავდა, შეგიძლიათ ინფორმაცია? არ ვიცი, ვერ გეტყვი. არავინ როგორ არა. ვერ გეტყვი, ზუსტად ვერ გეტყვი. ხوار მოგატყვი. მოძიება დაიწყეთ ბატონო, ეს მაინც რომ მოხართ. სავარაუდო. სავარაუდო. პრესცენტრს მიმართეთ ძალიან. პრესცენტრს მიმართეთ, ხო შეიძლება. გასაგებია, დიდი მადლობა, როგორც ხედავთ, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები მედიასთან არაკეთებენ განცხადებებს, სავარაუდოდ უფრო მეტ ინფორმაციას უკვე გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით და რა მუხლი დაიწყო გამოძიება მას ოფიციალურად შინაგან საქმეთა სამინისტროსგან მივიღებთ, რაც შეეხება ამ დროისთვის აქ არსებულ ვითარებას. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ შემთხვევა როგორც თვითმხილველები გვეუბნებიან დაახლოებით 1 საათის წინ მოხდა მანქანა ამ წეკალათა, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ჯერ დაეჯახა სწორედ სასახლის ობიექტის წინ მდგარ პატარა ავტომობილს, ამის შემდეგ მან, როგორც გვეუბნებიან, საჭე მოაბრუნა მარჯვენა მხარეს, ვერ მოახერხა დამუხრუჭება და ის იძულებული გახდა, რომ სწორედ ამ ობიექტის ვიტრინაში შევარდნილიყო. თქვენ ხედავთ, რომ მარჯვენა მხარე ამ ობიექტის არის სრულიად დაშლილი და განადგურებული, რაც შეეხება თანამშრომლებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თანამშრომლები ამ დრომდე რჩებიან ობიექტზე, როგორც პოლიციელები გვეუბნებიან, მათთვის უსაფრთხოა ამ დროისთვის დარჩენა ტერიტორიაზე, სავარაუდოდ მათგან ახლა სწორედ როგორც კადრში ხედავთ, გამომძიებლები იღებენ ჩვენებებს. რაც შეეხება დაშავებულებს, როგორც მოისმინეთ, დაახლოებით 4 ადამიანი დაშავდა, მათ შორის იყო ერთ-ერთი ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც როგორც თვითმხილველმა გითხრა, მას ჰქონდა კიდურების არეში დაზიანება მიღებული. ასეთია სწორედ ამ დროისთვის სურათი გურამიშვილის გამზირი 7 ნომერთან. მე კიდევ ერთხელ განახებთ კადრში იმ ავტომანქანას, იმ ავტომობილს, ეგრეთ წოდებულ ამწეკალათას, რომელსაც ხედავთ, რომ სავარაუდოდ უკვე გადაიყვანენ შესაბამის ავტოსადგომზე. ადგილი არის ყვითელი ლენტით შემოსაზღვრული. ექსპერტ კრიმინალისტებიც და პოლიციელებიც აქტიურად მუშაობენ. რამუხრით არის დაწყებული გამოძიება? როგორც უკვე გითხარით, ამას სავარაუდოდ უფრო ცოტა მოგვიანებით უშუალოდ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან მივიღებთ უფრო დეტალურ ინფორმაციას. ბუნებრივია, პირველის გადამღები ჯგუფი რჩება ადგილზე და უფრო მეტ ინფორმაციას უკვე დღის ამბებში 5 საათზე შემოგთავაზებთ. მადლობა ანა ახალაიას, რომელმაც გვიანბოდა გვაჩვენა რა ხდება ამ წუთებში გურამიშვილზე შემთხვევის ადგილას. ჩვენ ცოტა ხანში გეტყვით უფრო დეტალურ ინფორმაციას დაშავებულების და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. პირდაპირ ეთერს კი დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ, კვლავ დაუბრუნდებით ჭიათურაში მაღაროელთა გაფიცვის თემას. დაგველოდეთ. დღის ამბები 4-ზე პირდაპირ ეთერში ბრუნდება და კვლავ უბრუნდებით ჭიათურას და მაღაროელების გაფიცვას, სადაც დაიწყება რამდენიმე წუთში მოლაპარაკებები უკვე სახელმწიფოს წარმომადგენლების ჩართულობით. ასეთია მოლოდინი, 3 მინისტრი, განათლების, ეკონომიკისა და ჯანდაცვის მინისტრები უნდა ჩავიდნენ პროტესტის ადგილას რამდენიმე წუთში. მანამდე კი ჩვენ საუბარს დავიწყებთ გაფიცულ მაღაროელთან რევაზ ნეფარიძესთან და მისგან მოვისმენთ მაღაროელების პოზიციას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონ რევაზ და მადლობა ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ გითხარით, რა მოთხოვნით მიდიხართ მოლაპარაკებების მაგიდასთან უკვე მეორედ, რადგან პირველად ამ მოლაპარაკებებმა შედეგი არ გამოიღო. ჩვენი ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი მოთხოვნები უცვლელია, ჩამოთვლა სახალხს დავიწყებ, ისედაც ყველაფერი ცნობილია, ყველასთვის მე მგონი. კი ბატონო, თუმცა ელოდებით უკვე დათმობებს კომპანიის მხრიდან, ან რამ უნდა აიძულოს კომპანია, რომ წამოვიდეს ამ დათმობაზე, როცა მათი პოზიცია იყო ძალიან ხისტი პირველივე დღეებიდან. ჩვენი მოთხოვნები არის რეალური და მე მგონია დასათმობი 100 კომპანიას არაფერი არ აქვს და 100 ჩვენ არაფერი არ აქვს. ჩვენი მოთხოვნები უნდა დაკმაყოფილდეს. იყო ნაცვლი ხელფასის 50% არის მატება უპირობოდ, მაგრამ ჩვენ 30% ახლა და 20% ეს განმავლობაში ეს იყო ჩვენი დათმობა. მეტი დათმობა ამორიცხული. რა შეცვლის სახელმწიფოს ჩართულობა ამ პროცესში? ანუ ჩვენ ვისმენდით მხარდამჭერ განცხადებებს მანამდე, თუმცა რაღაც ქმედითი ნაბიჯი ამას ალბათ დამეთანხმებით არ მოყოლია. აი რა შეცვლისა ეს კონკრეტული ჩართულობა დღეს, როგორ გქონდა? მე მგონი სახელმწიფომ თავის თავზე უნდა აიღოს 3000 ადამიანის, 3000 მაღაროელის, ამასაც უაშკაცესი ადამიანების გაჭირვება, ასე ვთქვათ, მათი ხმა უნდა გაიგონოს და გვერდში უნდა დაუდგეს საკუთარ მოქალაქეებს
თუ რამე კომპანია ვერსიებს არ აქვს სახსრები, უნდა დაეხმაროს და გავაკეთოს სუბსიდირება. ეს არის ჩემი პოზიცია. ჩვენ დღეს მოვისმინეთ კიდევ ერთი მოთხოვნის შესახებ, რომ ჯორჯიან მანგანეზი საერთოდ წავიდეს ჭიათურიდან. ეს რეალობა შეესაბამება თუ ვთქვათ ერთი კერძო პირის სურვილი იყო თუ არის მოთხოვნა? ეს არის სახელმწიფოს გადასაწყვეტი და როგორც გადაწყვეტს სახელმწიფო და როგორც გადაწყვეტს ჯორჯიან მანგანეზში დასაქმებული ადამიანები უნდა მოხდეს ერთობლივად და შეთანხმებულად. პირადად მე ამ კითხვაზე პასუხი ეს არის ჩემი პასუხი და მე პასუხს ვერ გავსვამ. სახელმწიფოს გადასაწყვეტია თუ კომპანია ეს ვთქვი რა, თუ კომპანია ვერ ასრულებს თავის მოვალეობას, თუ კომპანია ვერ ასრულებს ვალდებულებებს დასაქმებულ ადამიანებთან, ეს სახელმწიფო უნდა გადაწყვეტოს, უნდა დარჩეს ეს კომპანია ქვეყანაში, თუ არ დარჩეს ეს კომპანია ქვეყანაში. რა გაქვთ კონკრეტულად სათქმელი სახელმწიფოსთან? მე ვიცი რა გაქვთ სათქმელი დამსაქმებელთან, მაგრამ აი რა უნდა უთხრათ ჯანდაცვის მინისტრს, ეკონომიკის მინისტრს? მე ჯანდაცვის მინისტრთან მქონდა პირადი საუბარი რამოდენიმე დღის უკან, ეს იყო არჩევნების წინა დღეს. პირადად ვესაუბრე, მან მომისმინა, კარგად გაიგო ჩემი ნათქვამი და ჯანდაცვის მინისტრმა მე მგონი დაწუნებული ვარ ის პრობლემები, რომელიც ეკუთვნის ჯანდაცვის მინისტრს მოსაგვარებლად დაწუნებული ვარ 100%, რომ ჯანდაცვის მინისტრი ყველაფერს გააკეთებს ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ხოლო რაც შეეხება ეკონომიკის მინისტრთან, ჩვენ დღეს შევხვდებით და ჩვენ საქმეს მასაც ვეთქვით აუცილებლად. რა არის ეს სათქმელი კონკრეტულად მასთან თუ გვეთქვით? როგორც ჩვენი ხელფასი, ასევე ქალაქის ეკონომიკური მდგომარეობა, ქალაქი უნდა განვითარდეს, ქალაქში უნდა შეიქმნას ესეთი ინფრასტრუქტურა, რომ აქ მაცხოვრებელ ადამიანებთან განსაკუთრებით მომავალთაობას ღირსეულად და ადამიანურად იგრძნონ თავი. აი ტელეკომპანია პირველის მაყურებელი პარალელურად ხედავს იმ კადრებს, იმ აქციის კადრებს, რომელიც დღეს გაიმართა და სადაც სკოლის მოსწავლეებიც კი მოვიდნენ, მაღაზიები დაიკეტა, მოქალაქეებმა გამოგიცხადეს ძალიან დიდი მხარდაჭერა. როგორ ფიქრობთ, როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს პროტესტი, ან გაგრძელდება თუ არა იმ შემთხვევაში, თუ დღეს ვერ მიხვალთ კონკრეტულ შეთანხმებამდე, რას გეუბნებიან ადამიანები, რომლებიც მხარს გიჭერენ? დღესდღეობით მთელი ქალაქი ბავშვიან ყველა აბსოლუტურად ყველა ჭიათურის მოქალაქე არის ამ ადამიანების გვერდში. რამოდენიმე წუთის წინ მოვიდა თეატრის დასი და გამოგვიცხადა თანადგომა და გააკეთეს განცხადება, რომ არანაირი სპექტაკლიას დაედგება, სანამ ეს პრობლემები არ მოგვარდება, მაგრამ დრო არის სამწუხაროდ ძალიან შეზღუდული. ეს არის შიმშილობის მე-11 დღე. გაიგეთ? რამოდენიმე მოშიმშილეს პირი აქვს ამოგერილი. დღე ჩვენ ახლა უკვე წუთები და უკვე წამების წამზომია ჩართული და მათი ჯანმრთელობა არის საფრთხეში და ეს პრობლემები უნდა მოგვარდეს სასწრაფოდ, უახლოეს წუთებში, არა საათებში და დღეებში, არამედ უახლოეს წუთებში. იმიტომ რომ მე არ მიყვარს განმეორება, მე პირველი არქის ეთერში ვთქვი და განვაცხადე, რომ თუ ამ ბიჭების ჯანმრთელობა და სიცოცხლეს დაემუქრა საფრთხე, ძალიან რთული მდგომარეობა იქნება რა. კარგად გამიგოს ყველა. კი ბატონო, მე გკითხეთ, პროტესტი გაგრძელდება თუ არა ამ ფორმით იმ შემთხვევაში, თუ ვერ დაინახავს ამ საჭიროებას ვერც დამსაქმებელი, ვერც ხელისუფლება. აი ეს მასობრივი სახალხო პროტესტი, არა მხოლოდ მაღაროელების პროტესტი გაგრძელდება თუ არა? რა თქმა უნდა გაგრძელდება. რა თქმა უნდა გაგრძელდება და ძალიან ცუდი შედეგები არ მოხდეს ამის მეშინია ყველაზე უფრო რა. ვიმედოვნებთ ასე არ იქნება. ბიჭების ჯანმრთელობას საფრთხე დაემუქროს. ბატონო? ვიმედოვნებთ რომ ასე არ იქნება და შესაბამისად შეაფასებს. ვიმედოვნებთ რომ ასე არ იქნება და შესაბამისად შეაფასებს როგორც დამსაქმებელი, ასევე სახელმწიფო მთელ ამ მდგომარეობას, სიტუაციას, რაც არის ახლა ჭიათურაში. დიდი მადლობა ბატონო რევაზ. მადლობა ჩართვისთვის. რევაზ ნეფარიძეს კაპიცულ. დიდი მადლობა ჩვენ სამის იმედი გვაქვს. დიახ, კაპიცულ მაღაროელს უსმენდით პირდაპირ. დიდი მადლობა. მადლობა დაგემშვიდობებით. დღის ამბები 4-ზე ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.